გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქეთ და წავიდა. რანკინგს ქვია რანდომული ნივთები, მაგრამ მოდით ჩვენ აი ესე დავარქვათ, რას წავიღებდი უკაცრიელ კუნძულზე. აი ჩამოთვლილი ნივთებიდან ავირჩიოთ, მუყაოდ, ამჭირდება სავარაუდოდ, მოდი წავიღოთ მეოთხეზე. შემდეგ, დამჭირდება? კი, ალბათ დამჭირდება მეორეზე. შემდეგ ტუფლი. ტუფლიც დამჭირდება, მაგრამ ჯობია რამე ბოტები ან რაღაცა ისეთი, კაი მეშვიდეზე იყოს, მაინც ტუფლი მჭირდება. წიგნი დამჭირდება, წიგნი უკაცრიელზე როგორც ასეთი და სუპერ საჭირო ნივთი არ არის, მაგრამ ნუ ალბათ დამჭირდება, ეხლა რაღაცა ხო უნდა ვქნა. შემდეგ ძალიან დიდი დანაა, რაღაც ისეთი მაგარი. ხესაც რომ მოჭრის, აუცილებლად დამჭირდება, პირველზე იყოს. ყველაზე ძალიან მე მგონი ის დამჭირდება. მწვანილია თუ ფოთოლია თუ რაც არის, არ დამჭირდება, იმიტომ რომ იქ ისედაც არის მეათეზე იყოს. შემდეგ ქუდი დამჭირდება, იმიტომ რომ შემცივდება, მე ძალიან მცივანა ვარ, არ ვიცი შენ ხარ თუ არა მცივანა, დაწერე კომენტარებში თუ ხარ. ხელი. ხელი არ დამჭირდება, ხელი ისედაც თანა მაქვს მეცხრეზე. შემდეგ ტუალეტის ქაღალდი, ნუ ტუალეტის ქაღალდი თან როგორია, შეხედეთ როგორია. არა, ტუალეტის ქაღალდი არ არის, რა არის, რა ქვია? რა ქვია, ნაჟდაჩკა, რა ქვია ქართულად არ ვიცი, მოკლედ ეს არ დამჭირდება სავარაუდოდ. აი, ტუალეტის ქაღალდი აუცილებლად დამჭირდება, ბევრი ლაიქები და კომენტარები გამოიწერე და რა თქმა უნდა დაალაიქე, რომ 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილში შევხვდეთ, ძალიან კარგი იყო, მე მომეწონა ძალიან დროებით.